საქართველოში ბიზნეს გარემო ყოველწლიურად უმჯობესდება. Მეტიც, ბოლო წლების განმავლობაში ბიზნესის კეთების სიმარტივის რეიტინგში საქართველო ლიდერ ქვეყანათა ტოპათეულშია. Აღსანიშნავია ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და მსოფლიოს ამ უმსხვილეს ბაზარზე ნულოვანი საბაჟო ტარიფით შესვლის საშუალება, რამაც შესაძლებელი გახადა დიაგონალური კუმულაციის ამოქმედება საქართველოს, თურქეთსა და ევროკავშირს შორის. Ამან სამხრივი ეკონომიკური ურთიერთობები ახალ ეტაპზე გადაიყვანა. Diagonaluri cumulației შემთხვევაში თურქული ნედლეულით საქართველოში დამზადებული სამრეწველო პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით, ანუ ნულოვანი ტარიფით შევა. Მაგალითისთვის მეწარმეს შესაძლებლობა ეძლევა ევროკავშირში საბაჟო გადასახადის გარეშე შეიტანოს თურქული ნედლეულით საქართველოში წარმოებული შესაფუთი მასალები და პერსონალური დამცავი აღჭურვილობები. Მათ შორის როგორიცაა პოლიპროპილენის ნაქსოვი ჩანთები და ტომრები, დაუფასოებელი პროდუქციის კონტეინერები და უქსოვადი ერთჯერადი ქირურგიული ხალათები. Დიაგონალური კუმულაცია არ ვრცელდება მარტივი დამუშავების პროცესებზე, მაგალითად როგორიცაა გასწორება და დაუტოვება. Diagonaluri cumulația შესაძლებლობა საძლევს მეწარმეებს გააფართოვონ შექმნან ახალი ადგილობრივი წარმოება, ხელი შეუწყონ დასაქმებას და გაზარდონ ექსპორტი ევროკავშირში. Tu har da interesebuli shesaputi masalebis an personaluri damtsavi aghchorvilobebis tsarmoebita da Evrokavshiris bazarze gatanit es shesazrebloba shentvisa.